გამარჯობა, მოგესალმებით. ეს გახლავთ ჩემი საავტორო გადაცემას თუმრად მაკაბრეკაძესთან, რომელიც ყოველ კვირას საღამოს 8 საათზე გადის. დღეს ჩემი გადაცემის თუმარი გახლავთ ქალბატონი ქეთევან ჩოქური, სოფი კოჭიაურელის სახელობის სკოლის დირექტორი. ეს გახლავთ 54-ე სკოლა ვაკეში. ქალბატონო ქეთევა, გამარჯობათ. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ მოგწადით ჩემთან გადაცემაში. დიდი მადლობა. როგორ ვწანდებით? მადლობა, ნორმალურად. ყველაფერი ნორმალურად. იგივეს. დიახ. ქალბატონო ქეთევა, მე გახვდით თქვენ ცოტა ხნის უკან თქვენთან სკოლაში. ვიცი, რომ თქვენ სკოლაში ძალიან ბევრი აქტივობები ხდება, ბევრი ღონისძიებები და ერთ-ერთი ესეთი საუკეთესო სკოლა თქვენი სკოლა და ძალიან აქტიური სკოლა ესე ითვლება. მე მინდა, რომ ჩემს მაყურებელს გავაცნო ის სიახლეები, რასაც თქვენ ნერგავთ თქვენ სკოლაში და მინდა ვისაუბროთ პირველ რიგში იმ წოდებაზე, რომელი წოდებაც თქვენ სკოლას აქვს. ეს არის ქალბატონი სოფი კოჭიაურელის სახელობის სკოლა. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და მეთანხმებით ალბათ აი ამ წოდების ტარება, როგორც თქვენთვის, ასევე თქვენი კოლექტივისთვის და ასევე ბავშვებისთვის, რა თქმა უნდა. თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ მოკლედ, მე ვიცი ძალიან დიდი ძალისხმევა დაგჭირდათ ამის თაობაზე, მაგრამ აი მეც რომ მოუყვეთ მაყურებელს, როგორ მოხდა ეს და როგორ მიაღწიეთ სასურველ შედეგს? ნამდვილად, მაგარი მართლა დიდი პასუხისმგებლობა. ერთის მხრივ ეს არის ძალიან დიდი სიამოვნება, როდესაც აი ასე განაცხადებს ჩვენი სკოლა სოფი კოჭიაურელის სახელობის და ყოველდღე როდესაც რაღაცა დოკუმენტები შემოდის ჩემთან და აწერია ეს ლოგო სოფი კოჭიაურელის სახელობის, იცით, რაღაც სიამაყითაც ვიქცევი და პასუხისმგებლობაც ნამდვილად თან ახლავს ამას. ну, როდესაც მიენიჭა სახელი სკოლას, იყო ცოტა სირთულეები თქვენ სწორად აღნიშნეთ, ვინაიდან კანონმდებლობით განსაზრულია, რომ მინიმუმ 20 წელი უნდა იყოს გასული გარდაცვალების შემდგომ, რომ სახელი მიენიჭოს. და თან პროცედურულად ჯერ საკრებულო იღებს გადაწყვეტილებას ქალაქის საკრებულო და შემდეგ უკვე განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო და მოკლედ ეს ეტაპები გავიარეთ. დამატებით, დადისხნევა იყო საჭირო, იმიტომ რომ 20 წელი არ იყო გასული, მაგრამ დაიშვა ეს გამონაკლისი, ვინაიდან ქალბატონი სოფიკოს ფენომენი ნამდვილად ძალიან დიდია, ძალიან ქართველი ერისთვის. ასე იყო ეს ამბავი. დიახ, აი ბავშვებს რამდენად გათავისებული აქვთ ეს პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა ეცოდინებათ ქალბატონი სოფიკოს ღვაწლი თეატრალურ სამყაროში. მაგრამ აი თქვენ როგორ ატყობთ, მაინც ღონისძიებები ტარდება თქვენ ძალაში, გათავისება და მე ვატყობ იმას, რომ რაც წლები გადის, ეს ყველაფერი აუცილებლად ნელ-ნელა დავიწყებას მიეცემა, რომ არა ჩვენი სასკოლო საზოგადოების მონდომება და დღენიადად შრომა და ესეთი მიმართული სხვადასხვა აქტივობები იმისკენ, რომ ეს არ მიეცეს დავიწყებას და პირიქით ის ხიბლი, ის გენიალური აი ფესვები, რაც ახლა თან ქალბატონი სოფიკოს შემოქმედებას ყოველდღიურად აი საზია რო გახდეს და გაცნობიერებული იყოს ჩვენი ახალგაზრდების მიერ. თქვენ ჩემთან რო იყავით, თუმრად ნახეთ კიდევაც კარაჯანოვის მიხედვით ნახატები შექმნილი, ვისაც ეს ნიჭი აქვს, აი ამაში აკეთებს რეალიზებას, რო ქმნის ნახატებს. სპექტაკლებიც ჰქონდა, დაბადების დღეს ვიხდით ხოლმე, პროგრამა არის სპეციალური სოფი კოჭიაურელის ბიოგრაფია და მისი შემოქმედებითი ასე ვთქვათ პერიოდი მის ცხოვრებაში და ძალიან საინტერესო პროგრამაა და მიმღებლობა არის ძალიან მაღალი. საერთოდ, როდესაც კარგს აწვდი და გარემოს ქმნი შესაბამის, მინდა აღნიშნო ეს, რომ მიმღებლობა, აი თქვენ ნახეთ თავად, როდესაც თქვენ მოგზავნით ჩვენთან საქველმოქმედო აქციებით რომ ავეყოთ, ხო? ეს უკვე ტრადიციად იქცა ჩვენ სკოლაში, მრავალი წელია, წელიწადში ერთხელ იმართება ესეთი გრანდიოზული აქცია, როდესაც ბავშვებს გამოაქვთ თავისი შემოქმედების პროდუქტები ასე და
თქვენ ნახეთ როგორი სიყვარულით, როგორი კეთილგანწყობით, როგორი შეგნებით აკეთებდნენ ამას. მონახულები იყვნენ, მონდომები საქველმოქმედო აქცია იყო და ბავშვები ძალიან მონდომებულები იყვნენ, რომ გაიღიდათ, რაც შეიძლება მეტი ხელცნაგი ნივთი, რომ დახმარებოდნენ თავიანთი ასაკი. და კიდევ და კიდევ მაგაბწმუნდები მარტივ ჯეშმარიტებაში, რომ საერთოდ პიროვნება ყალიბდება, როგორ ეს არის გენეტიკა პლუს გარემო დიახ, სადაც ის იზრდება და მე ძალიან კარგად მაგათავისებული მთლიანად ჩვენი სკოლის გუნდს და ჩვენს მშობლებსაც ვცდილობთ რომ ერთნივი ვიყოთ გუნდულად, აი ასეთ მიდგომაში რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი გარემო, სადაც ბავშვები ჩამოყალიბდებიან კეთილგანწყობილ და ესე სიყვარულზე და სიმაღლეზე, აი ესე დაფუძნებულ, აი ასეთ პიროვნებაზე. და რა თქმა უნდა სკოლა ძალიან ბევრ ძალიან დიდ როლს თამაშობს ამაში. მე მახსოვს დედაც პედაგოგი მყავდა და ყოველთვის ამბობდა რომ ერთი შვილი ვყავდი და ყოველთვის ამბობდა იმას რომ შენ ერთი მყავხარო, მაგრამ სხვა შვილებიც ბევრი მყავსო, ამიტომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ჩემთვის ვიყო პედაგოგიო და მე თქვენც რა თქმა უნდა ისეთი მიდგომა გაქვთ სკოლაში რომ რაც შეიძლება მეტი სიკეთე, რაც შეიძლება მეტი ჰუმანურობა. ნუ ალბათ ძალიან გვაკლია ეს ამ დროში და კარგი იქნება თუ ეს თავა ესე გაიცხადოს. თავი ჩვენი ასე ვთქვათ, ნუ დევიზი თუ როგორ გავაკეთოთ თავი, რის გარშემოც ჩვენ ტრიალებთ, იმიტომ რომ სკოლა არის სასწავლო საღმრთო დაწესებულება. აქ ყალიბდება პიროვნების ღირებულებათა სისტემა, სამხედველობა, ხო? და ამიტომ იცით, აი მაგალითი და აი რეალურად გარემო შექმნა ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე შთაგონება და ნუ რო ასწავლო ზეპირად რამდენიც კიდე ისეთი შედეგი არ ექნება. თუ ეს პრაქტიკაში არ ეს არ დაინახეს ყოველდღიურად და ყოველ წამს და თქვენ ახსენეთ დედა პედაგოგი იყო. მე სულ აი დამრჩა იყო ესეთი ცნობილი მეცნიერი და მეცენატი ერნესტ სოლვეი, ნობელის პრემიის ლაურეატი და მან შექმნა ინოვაციური მეცნიერთა კლუბი მსოფლიო მასშტაბის, რომელიც ახლაც ფუნქციონირებს და მისი ასეთი გამონათქვამი, რომ თითოეული ჩვენთაგანი ცალ-ცალკე და ყველანი ერთად, როგორც სახელმწიფო, ვართ პედაგოგიური ცოდნისა და ინტელექტის ანალიზი. აი თვითონ და ეს სუმარსოს, აი ყოველ დღე მე ეს არის უკვე გამჯდარი და რაც თავარია მე არ მინდა ვთქვა მე გუნდურად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ მთელი ჩვენი კოლექტივი, ну ძირითადად კოლექტივი არის აი ამ იდეის გარშემო, რომ იციან ამ ხელ პასუხისგებლობა ეს ყოველ დღიურად რომ შენ ხარ ცოცხალი მოდელი ბავშვებისთვის. რომ ისინი ამას უყურებენ და ღრუბელებით იწოვებენ. ყველა გაკვეთილი, ყველა შესვენება, ყველა ეს აქტივობა ხარ მოდელი. ეს მაგალითი ხარ ბავშვებისთვის, იმიტომ რომ თან ბავშვებს როგორ უყვართ, დამახსოვრება უყვართ ძალიან კარგად ყველაფერს. იწოვან ღრუბელებს. კი, ყველაფერს აბსოლუტურად, მაგრამ მე მგონი იმაში დამეთანხმებით, რომ მშობელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ მიაწოდებს ყველაფერს, ხო, თავის ბავშვს როგორ გადასცემს და შემდეგ უკვე სკოლაში, ძირითადად დროს მე სკოლაში ატარებ. უშენ ესე რომ მაგათა ასევე ვიტყვი უკვე ეს ტურიზმი, ასე გაწვითილი ჭეშმარიტება ის, რომ როდესაც ერთი ღირებულებებზე დგას ოჯახი და სკოლა, ეს არის საუკეთესო შედეგის მომცემი. ამიტომ აი მე მინდა მოვუწოდ, როდესაც არჩევენ სკოლას, აი მოდიან ხოლმე ჩემთან როგორც დირექტორთან და მან ბავშვის გადმოყვანა უნდა ჩემოყვანა და ასე შემდეგ, ყოველთვის ვეუბნები, რომ ეხლა ინფორმაციული ასე ვთქვათ ველი არის ძალიან ღია, ხო? და ათვარიელეთ სკოლის დაუშვათ სოციალური ქსელი, გაიკითხეთ პედაგოგების შესახებ, რომ მომძანდებით, იკითხეთ ის, რომ რა სტილი აქვთ მუშაობის, ხო, თითოეულ პედაგოგს, რა ღირებულებებს ეძგას სკოლა და თუ თქვენ ნახეთ, რომ ეს ის გარემოა, რომელიც თქვენს ოჯახს ასე ვთქვა და თანხმედრაში მოდის ღირებულებებთან, მაშინ იცოდეთ, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ბავშვი გრძნობდეს ლაღად და ბედნიერად თავს და აი მაქსიმალურად განვითარდეს ამ გარემოში. დიახ, იდეალური არაფერი არ არის. ნუ რა თქმა უნდა, ყოველ შემთხვევაში მინდა აღნიშნო, აი
განსაზღვრა მიზნების სწორად და ღირებულებების ეს ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ამიტომ გავეცანო ბისმარკის სიტყვები, ესეც სულ ჩემი ასე კრედოა, რომ თავი მიზნები კი არა, თავი პოტენციალია. კი, ეგეც აი პოტენციალის მობილიზება პოტენციალის და მე პირველ რიგში მხედველობაში მაქვს ეს ადამიანური რესურსი, პედაგოგები ყველა ვინც ბავშვების გარშემო, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თორე მიზნები სხვათა შორის აი წარმოვიდგე მე ეს ჩემი სამაგიდო დოკუმენტი და ყველასი ვინც ჩვენ სისტემაში საინტერესოა. ეს არის ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები, რომელიც 2004 წელს იყო მიღებული და მთავარი დოკუმენტია. ზურაჟვამიას ხელმოწერით არის ეს დოკუმენტი და აქ არის განსაზღვრული მიზნები და აი პირველ აბზაცს წარმოვიდგე. საქართველოში ზოგადი განათლების სისტემა მიზნად ისახავს შექმნას ხელსაყრელი პირობები ეროვნული და ზოგად საკაცობრიო ღირებულებების მატარებელი თავისუფალი პიროვნების ჩამოსაყალიბებლად. განათლების სისტემა უვითარებს მოზარდს გონებრივ და ფიზიკურ უნარჩვევებს, აძლევს საჭირო ცოდნას, ამკვიდრებს ჯანსაღი ცხოვრების წესს, მოსწავლეებს უყალიბებს ლიბერალურ და დემოკრატიულ ღირებულებებზე დამყარებულ სამოქალაქო ცნობიერებას და ასე შემდეგ. მე 12 პუნქტია გაწერილი და ნუ ძალიან იდეალისტური დოკუმენტია, მითხრა თქვა. შესანიშნავად არის ჩამოყალიბებული მიზნები, მაგრამ მთავარი სირთულე რა არის ცხოვრებაში, რომ მოხდეს პოტენციალის სწორედ მონახვა, მობილიზება და ზუსტად სწორი მიმართულები წასვლა ამ მიზნების რეალიზებისკენ. მე არ შემიძლია არავნიშნო ხალბატონო ქეთი, რომ ჩემს გადაცემაში, ჩემს ავტორო გადაცემაში თქვენ ბრძანდებით პირველი ხალბატონი დირექტორი სკოლის, რომლის მოწვევის სურვილი გამიჩნდა. და რატომ არ შემიძლია ხა თქვა ესეც? პირველ რიგში იმიტომ, რომ ნუ რა თქმა უნდა ყველაფერი ინფორმაციული კუთხით რომ განვიხილოთ, აი როგორც ვიცით, ჩემი ძალიან ახალ მეგობარი არის თქვენთან სკოლაში, მუშაობს პედაგოგია და ყოველთვის მესმოდა, რომ აი ქალბატონი ქეთი, ესეთი სკოლა. როდესაც ჯერი მიდგა ჩემი ანუ ინტერესის სფერო რომ გამეღვიძა, ესე ვთქვათ, და დავინტერესდი, რომ მეთქი, აი რა გაქვთ განსაკუთრებული, მაინც ესეთი ყოველთვის რომ ამბობ, რა ეს ღონისძიება, ეხლა ამისთვის ემზადებით, ეხლა ამას ვაკეთებ, ამას ვაკეთებ. პირველ რიგში, რაც მე გავიგე, იყო ის, რომ თქვენ ბრძანდებით ძალიან მოწესრიგებული, ძალიან აი ობიექტური, რაც თავარია, ობიექტური და საინტერესო პიროვნება, რომელიც თავის ამდენი კომპლიმენტი კუთხე არა, აი ნამდვილად ვიძახი ამას, რომ აი თავისი კუთხით რაღაც თქვენი სტილი გაქვთ და ყოველთვის ცდილობთ იმას, რომ აი ეს სახელი, რომელიც ახლა ჩვენ ახსენეთ, ქალბატონი სოფიკო ჭიაურელის, ღირსეულად ატარებთ აი ამ სახელს სკოლა. ძალიან დავინტერესდი, იმიტომ რომ ხელოვნებასთან, ნუ ისიც ხელოვნების კუთხით არის პედაგოგი, ხელოვნებასთან ძალიან ახლო კონტაქტი მაქვს. ამიტომ დავინტერესდი იმ კუთხით, რომ ქალბატონი სოფიკოს, ეხლა რომ გავიხსენოთ ისტორია, საიდან მოდის და როგორ, რა ოჯახიდან და ასე შემდეგ, მას მხოლოდ თავისი თავი არ ყავდა ხო წარმოჩენილი, თუნდაც სცენაზე ეკრანზე, ხო? მისი ოჯახი იმდენად დიდია, იმდენად განსხვავებული, ხო? რომ იმდენად თქვენი სკოლა, იმდენად ესე იგი მოერგო, ხო, აი ამას ვიძახი. კი, აი ზუსტად ოჯახივით იმდენად მოერგო აი ამ სახელს და იმდენად კარგად ღირსეულად ატარებს, რომ რატომაც არა ვიფიქრე, რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა მეთქი გასაუბრება. აი თვითონ როგორ ისაუბრებს ქალბატონი ქეთი ამის შესახებ, თქო და პირველი დირექტორი ქალბატონი ბრძანდების ჩემს გადაცემაში და აი შეფასება ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მე ვიცი თქვენ ამდენად როგორ შრომობთ და მინდა ესეთი კითხვა დავსვა, აი რატომ მოვაყოლე ეს ყველაფერი, იმიტომ რომ სკოლის დირექტორობა მე თქვენ ნამდვილად დამეთანხმებით ურთულესი პროფესია, ურთულესი ანუ ესე ვთქვათ პროფესიაც, თვითონ ბავშვებთან გაქვთ საქმე და პედაგოგებთან გაქვთ საქმე, ყველაფერს ისე არეგულირებთ როგორც საჭიროა, ხო? მაგრამ რა მაინტერესებს თქვენ სკოლაში? აი ძირითადად განათლების დონე,
ესე ვთქვათ, ეხლა ვიცი, პანდემია იყო, ბავშვებს ხელი შეეშალა, თქვენც ძალიან წვალობდით, პედაგოგებიც ნუ ონლაინზე არიან და ნუ რაღაც ესე ვთქვათ, ამოვარდით იმ რეჟიმიდან, რასაც ამდენი წელია მიყვებით, ხო? თქვენი სკოლა როგორ მოხდა ეხლა? როგორ იმოსწრება ბავშვების დონის სწავლის დონე? დაიწია ანუ აწევით არ ვიცი ახლა მაგრამ აი როგორი ინარჩუნეთ აი ამ სწავლის დონეს და გაგიჭირდათ თუ არა იმიტომ რომ ძალიან ბევრი სკოლისგან გამიგია რომ ძალიან გუჭირთ ესეთი მიდგომა ესე ვთქვათ ონლაინი და ასე შემდეგ და ცოტა ჩილია ბავშვებიც რომ აი ბავშვებიც ცოტა ესე აი თქვენთან როგორ არის და როგორ ართმევთ თავს ამ ბავშვებს არ მინდა რომ ძალიან ისეთი ოპტიმისტა და იმაკ ძალოჩით რეალობას არ მიგა მაინც არ შემიძლია მარაბრიშნო ის რომ პანდემია კი ახდა თავის სირთულეები რასაკურველია მაგრამ ეს იყო ერთი სერიოზული ეტაპი ახალი შესაძლებლობების გახსნის როგორც პედაგოგებში ასევე ჩვენს მოსწავლეებში აი მე ეს მიზნები რატო წარმოგიდგენ ისიც სუმი და ამაზე აქცენტი გავაკეთო აი ჩემი კუთხით როგორც მოქალაქე ამ ქვეყნის როგორც დირექტორმა რომ აი პოტენციალს ასე ვთქვათ, მოზიდვა, ორგანიზება და აი ამ მიზნებისგან წარმართვა, ეს არის ყველაზე რთული. და თან განათლების სისტემა, ეს ისეთი სისტემა, სადაც მოგხსენებათ, რომ შედეგები ძალიან ცოტა გზელბადიან პერსპექტივაში ჩანს, ხო? მაგრამ ნახეთ დოკუმენტი 2004 წელს არის დაწერილი. ანუ საკმაოდ დრო იყო იმისთვის, ჩვენ უნდა ვიჩქაროთ ნელა ამ საქმეში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ზიგზაგები სიარულის უფლება არ აქვს და უნდა ვიაროთ აი ზუსტად მიზნებისკენ სწორი ინსტრუმენტები და სწორი გზით. და ნუ ეხლა თქვენ მე ბევრი კომპლიმენტი მითხარით ადამიანებს რაც ვისმინე ნამდვილად ის თქვი აღნიშნე პირადადაც გითხარით და ძალიან მიხარია რომ აი ესეთი ქალბატონი ჩვენ მე ეს ხა მივცემ თავს უკეთას მაგრამ აი რეალურად აი დავდიოდი გამდენი წერია ხო აქეთ იქით რთული გზებით მაგრამ ნუ როდესაც მოძრაობ მაინც რაღაცა წინ მიდიხარ ხო თუნდაც ისეთი გზებით ვთქვათ იმით არა მაგრამ მაინც წინ სვლა ხო ნონ პროგრესი ეს პროგრესი როცა ხო და აი 2018 წელს თუ გსმენიათ არის ესეთი ახალი სკოლის მოდელი იყო მაშინ ახლა სასკოლო რეფორმა ქვია ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი პირველები ჩვენი სკოლა 2018 წელს რო ჩავერთვეთ ამ პროცესში და ძალიან დაგვეხმარა. იცით, აი პირველად თითქოს მივაგენით, აი დადგა სისტემა იმ პარადიგმაზე, რაზეც უნდა იდგეს თანამედროვე და კარგი განათლების სისტემა. აი ეს მოხდა 2018 წელს, რაც მე დავინახე. დავინახე ის რომ მთელი ესე იგი ძალისხმევა სისტემის კონცენტრირებულია იმისკენ რომ არა დაზეპირებული ცოდნა და არა რაღაცა რაღაც უაზრო რაღაცების ჩატენა თუნდაც აზრიანი ხო ბავშვებში არამედ გააზრებული მოაზროვნე ახალგაზრდის ჩამოყალიბება ეს ძალიან რთულია ძალიან რთულია მაგრამ შესაძლებელია და მე ეს დავინახე ხე რატო გეუბნებით და რატო უკავშირებ პანდემიას რომ ჩვენ ნაწილობრივ აღმოვშთით მზად. როდესაც ეს პანდემია დაგვატყდა, ჩვენი კოლექტივი მე ჩემს სკოლაზე მაქვს საუბარი, იმიტომ რომ სერიოზული ტექნიკური ისიც ჰქონდა რა ქვია უკვე გადმოცემული, ასე ვთქვათ, საშუალებები, კომპიუტერები და ასე შემდეგ და ასევე მასწავლებლებთან ვიდეოდა მუშაობა იმაზე, რომ დაუფლებოდნენ მუშაობას აი ამ კომპიუტერით და ონლაინ სისტემაში. და არ ვიცი ხა უცხო არ იყო უკვე მათთვის უკვე არ იყო იცი თუმცა მაინც რთული იყო შეიძლება ისე ჩაოლებრივ პირობებში დასჭირებოდათ რა ვიცი კიდე ხუთი წელი რომ კარგად აეთვისებინათ და აქ მოხდა ისე ფორს მაჟორში რომ სადღაც აი თავიდანვე რამდენიმე თვეში უკვე დავდეკით ფეხზე ასე ვთქვათ რა და ეს Teams-ის პლატფორმაა რომელიც არის ეს Microsoft 365-ის ხო რომელიც ჩვენ ხელთ არის და აი ეს აითვისის კარგად და ონლაინ გაკვეთილი შეიძლება იყოს ძალიან კარგი, ძალიან საინტერესო და ძალიან დიდი რესურსებით. რა სჭირდება მას? ისევ და ისევ პროფესიონალი, აი რა თქვი პედაგოგი. პედაგოგი რომელიც ფლობს ამას და არის პროფესიონალი, რისი პრობლემაც არის ზოგადად, ხო? ირცემ თავისუფლებას, რომ მე ჩემი შეფასება გამოვთქვა. ყველაზე მეტად ამის პრობლემაა ქვეყანაში. თორემ თუ შენ გეხმარება შენი ზემდგომი იმაში რომ სწორგზას დაადგე, გაძლევს რაღაცა რესურსებს, მუშაობს შენთან ერთად იმისთვის რომ
გაუმკლავდი ამ გამოწვევებს, ხო? მინდა გითხრათ, ვერაფრით ვერ ვიტყვი, რომ ეს ორი წელი იყო დაკარგული პირიქით. ეს იყო რაღაცა სტიმული, რაღაცა ახალი მექანიზმები ჩაითო, თუმცა რასაკურველი ახლა სოციალიზაციის კუთხით ბავშვების და ადამიანისთვის ყველასთვის კომუნიკაცია და ურთიერთობა არის ალბათ აი, რა ვიცი, საზრდო ხო? ამას ხო ვერ ჩადაცრებს ვერაფერს, მაგრამ ეს ორი წელი ქონდა საშუალება, რომ არ დაგვიკარგა დრო და რაღაც ახალ რაღაც. ნუ სიახლე მაინც. სიახლე ხო, იბად. აი მათემატიკის გაკვეთილები, საბუნების მეტყველო, თუ პედაგოგი ფლობს დაუშვათ, რომ ეს ელექტრონული რესურსი გამოიყენოს, ხო, არის სპეციალური პროგრამები, ლაბორატორიები, ამას ყველაფერს აჩვენებ, აკეთებინებ, ფიზიკაში, ქიმიაში, ბიოლოგიაში, მშვენიერია. რომაც პატარა დოზებით რასაკვირველია. და თქვა, იმ ესე გადაშვა, როგორც ვიცით, ძალიან მიჯაჭვულები არიან ზოგადად ბავშვები კომპიუტერს, სოციალურ ქსელებს და ნუ ეხლა ჩემ დროსაც ხომდა ესე არისო თვათ ისეთ დოზით, მაგრამ უფრო ციგნთან სიახლოვე გქონდა და თვითონ აი ციგნის კითხვის პროცესიც სასიამოვნო იყო, აი თითქოს მისი სუნიც, ახალი ციგნი, ბიბლიოთეკა, უფრო მეტად მე ვფიქრობ, რომ უფრო მობილიზებულები ვიყავით, ვიდრე ნუ ყველაფერი ვითარდება, მამდები შენ თავში, შენ თავსაც უკეთ შეიძლება პროცესი. რა თქმა უნდა, კი, ნუ ციგნი ყველაზე დიდი მეგობარია, მაინც ესე ვფიქრობ. მაგრამ სამწუხაროდ 21 საუკუნეში ეს ისეთი სისტულია, რომელიც ძალიან ძნელია, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, მაგრამ ამ ტექნოლოგიებმა ძალიან სერიოზულად ჩაანაცვლეს ნამდვილად, კი. ქალბატონო ქეთი, აი თქვენი სამომავლო გეგმები, თუ გაქვთ რაიმე ისეთი განსაკუთრებული, თუ გეგმავთ რაიმე სკოლაში, მე მინდა ისე ღონისძიებაზე ვისაუბრო, რომელზეც მე გახვდით თქვენ და ჩვენ კადრებს აუცილებლად ვაჩვენებთ, თქვენი სკოლის კადრებს გავაჩვენთან და მაინტერესებს რა მაშინაც კითხეთ. თქვენ როგორც ძალიან აქტიური ქალბატონი და ძალიან ესეთი სახელის მატარებელი, ესეთი სკოლა გაქვთ, თუ გაქვთ დაუშვათ რაიმე ისეთი განსხვავებული, რაც სხვა სკოლებში არ არის. ხოლმე რას გეგმავთ? სისტემა მაინც ერთია, რასაკურველია, მაგრამ ინდივიდუალიზმი და საფრთხო ასე ვთქვათ, მომენტები და ასპექტი არ ყოველთვის არსებობს, იმიტომ რომ ადამიანების ხელწერა, ვინც მუშაობს სკოლაში, აუცილებლად ის აისახება. მაგრამ აი ზოგადად რაც არის გაცხადებული და ისევ რაც გვიწერია დოკუმენტებში, თან ამაზე გიყვებით, თქვენთვის ალბათ შეიძლება იცით როგორ წერია დეკლარირებულად, რომ სკოლა აძლევს ცოდნას, უვითარებს უნარებს და უყალიბებს დამოკიდებულებებს. აი ნახეთ, აი ეს მესამე ასპექტი, დამოკიდებულებები. იყო ის, რაც მრავალი წელი იყო, ასე ვთქვათ, ცოტა დეკლარირებულად არა, თითქოს ეს უნდა ჩამოუყალიბო, მაგრამ რეალურად ჩრდილში იყო რბილად, რო ვთქვათ. არა და როგორი მნიშვნელობა აქვს, აი ხო, არც უნდა ამაზე მეტი განმარტება. ეხლა მე თქვენ ტელევიზიაში და თქვენ რომ ესტუმრეთ, რატო სიხარულით დაგხვდით და რატო მოვედი სიხარულით აქ, იმიტომ რომ მე უკვე ვიცი თქვენი ღირებულებები, მქონდა საშუალება რამოდენიმე გადაცემისთვის მეყურებინა და ძალიან გამიჩნდა ეს პატივისცემა და აი სწორედაც დამოკიდებულება თქვენი კოლექტივის და თქვენი ხედვების მიმართ. ესე რომ იგივე უნდა მოხდეს სკოლაში, დამოკიდებულებები ხედვა ჩამოუყალიბოთ. ვიმეორებ, ეს არის ყველაზე აქტიური ფაზა ადამიანის ცხოვრების პირობებში, როცა მას უყალიბდება ცნობიერება და უყალიბდება სწორედ ეს დამოკიდებულებები და აი სწორედ ამ მიმართულებებით ჩვენ ვართ აქტიური. ალბათ ეს მოგეწონა. ძალიან მოგეწონა. ვიცით რომ დამოკიდებულებები და ეს კიდევ გეუბნებით, რომ მარტო იმითი რომ აი ყოველდღე უთხრათ, აი პატრიოტიზმი უნდა გიყვარდეს შენი სამშობლო, უნდა პატივისცემა. მაგრამ პრაქტიკაში თუ არ გამოიყენე, რა თქმა უნდა, ვიზუალურად ვერ შეხება. არ გააკეთებს, ხო, არ იქნება ისეთი შედეგი და აი ამას ვცდილობ ჩვენ, რომ გავაკეთოთ ეს, აი დღე ნიადაგ. თუნდაც გაკვეთილებს, აი გაშლულად ამაზე გაკეთდეს აქცენტები. ეხლა მოგეხსენებათ კოლექტივიც, ხო, არის იქ მასწავლებლები, ხო, 10-ობით 60-ამდე პედაგოგია და 800 ბავშვი და მათი მშობლები და ოჯახები. რასაკვირველია, აქ უკროს შუალედიც უნდა მონახო და ძალიან გონივრულად
გონივრულად იმუშაო ამ მიმართულებით, თორე ცოდნის კუთხით კიდე ვიცახი ჩვენ, აი პანდემიის დროსაც პრობლემა არ ქონია. დიახმეც ვიცი. ცოდნა უნდარელი ასე შეგულაცი. ის, მაგრამ აი დამოკიდებულებებს ვანიჭებთ უდიდეს მნიშვნელობას რა. ეს ისედაც ისეთ აი კრიტიკული აზროვნება ხო გაგიგიათ, აი კრიტიკული აზროვნება. ეს კრიტიკული აზროვნება უკვე გუშინძელი დღე. უკვე ახალი პარადიგმა განათლების სისტემის მთლიანად რაც ჩვენ ძალიან კარგად ავიტაცებთ ჩვენმა სკოლამ. მიმრებლობა მაღალი აღმოჩნდა. თუმცა ვერ ვიტყვი რომ ეს ზოგადად ესია და ყველა მხრიდან არის მიმრებლობა. ხო, არის ის რომ კრიტიკული აზროვნების ზემოთ ავწიოთ თამაზა და გადავედით შემოქმედებითობას. და შემოქმედებითობა რას ნიშნავს? აი ჩვენ ცხოვრებაში და ბავშვი რო შემოქმედები, კრიტიკული აზროვნება გაიარა უკვე და შეაფასა თვითონ და შექმნა თავის პროდუქტი. თავისი ხედვა. დიახ. შეიძლება ეს არ იყოს პროდუქტი, შეიძლება იყოს ნახატი, შეიძლება იყოს ნოველა ესე. ცენტრალური რაღაც მეტაფორისი კი. და მე ნამდვილად არ შემიძლია არაღნიშნო ის გვერდით დგომა, რაც მე დავინახე ჩემ გადასახედიდან. რაც თქვენთან მიყავი, პედაგოგებიც ისე ჩართულები თავიანთ ბავშვებთან, რომ აი ვინც უფრო მეტ დავშვებს წარადგენდა თავის ნამუშევარს და მე მინდა ვთქვა, რომ ალბათ ღირსეული დირექტორის საამაყო არის ის, რომ ყავს კარგი კოლექტივი, კარგი ბავშვები, კარგი მშობლები და ეს ნამდვილად იგრძნობოდა თქვენთან და შეკეთების გარშემო მობილიზება ძალიან ადვილი. რა თქმა უნდა, კი. იტაცება დაბაშნანდი და გუნდურად მაგას თავად თავი დაბათ ესე კი ეს თითოეულმა პედაგოგმა თუ არ გაიაზრა შინაგანად და გულში ესეთი განწყობა ერთხაუ და ნუ გაგიმართო თქვენ თამაში რომ ყავთ ესეთი ჩვენ ამაზე 7 წელია დირექტორი ვარ და ეს გუნდი ყალიბდება ეს ისეთი რა უწყვეტი პროცესია ეს ურთიერთობები ვითარდება ყალიბდება უფრო ჰომოგენური ხდება უფრო ჰარმონიული ხდება და თქვენც თქვენ ამიტომ ნამდვილად ეხმარებით ერთ აუცილებლად აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და არ შემიძლია კიდევ არაფრიშნო ის რომ თქვენ გაქვთ მონუმენტი ეზოში რომელიც ეხება აფხაზეთში დაღუპულ გმირებს, რომელიც თქვენი სკოლიდან იყვნენ, ჩვენი სკოლიდან. მოსწავლეები, რომლებიც იქ დაიღუპნენ. ესე იგი, ახალგაზრდები, ვინც ჩვენი სკოლა დამთავრებულები. დიახ. აჩიკო მიშველაძე, ორდინო რამოდენი ოფი ახალი გამოტვირთულია. და კიდე იყო ჩვენი სკოლის მეგობარი, ჩვენ დავი მეგობრებს, მაკა ჟურნალისტი დათო ბოლქვაძის ოჯახი. დიახ. და იქ დათო ბოლქვაძეც არის ამ მონუმენტზე, ესე იგი ქართული საქართველოს რუკის ფორმა აქვს და იქ არის ეს სახელი დაგვარებს და შიგული შატა. და რასაკურველი არ არსებობს, რომ აფხაზეთის დაცემის დღე არის თუ რაღაც ისეთი დღესასწაულა დაბადების დღე ან ამ პიროვნებების ხო ამ ახალგაზრდების, რომ ბავშვები გადიან კლასებით. და უკვე ტრადიცია არის, რომ ყავილებით ამპობენ და მშობლებით ჩართულები არიან სხვადასხვა, ვინც არის აფხაზეთიდან, იხსენებენ რაღაცა თავის ცხოვრებიდან ეპიზოდს, რაღაცებს, აი რეალური ცხოვრებიდან, რაც მოხდა და ასე შემდეგ. ეს უკვე ჩვეულებრივია, მაგრამ ეს ილექება აუცილებლად ბავშვებში და ახალგაზრდებში. კი, ძალიან კარგია, რომ ეს თემაც თვითონ აფხაზეთი თუნდაც აი ესეთი სახით ყოველთვის გახსენდებათ, რომ აი მე იმ სკოლაში ვსწავლობდი, სადაც ეს მონუმენტი იყო და ნუ ხო ხვდებით მაინც რაღაც ეს პროცესია, რომ არ შეიძლება რომ არ აღვიქვას და უკვალოდ არ ჩაივლის ეს და იქ მე გაკვეთილზე საოცებად ისტორიის, ქართულის, ლიტერატურის ქართული ლიტერატურის გაკვეთილზე აუცილებლად ამას, ნუ აი შეტანილი მოხდა ეს ეს ავტორო პროგრამებში ისე რა ახსენებდა და ესე ჩვენ ნუ ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ რა თქმა უნდა ფილმად ისე თქვა წინ იმ მონაკვეთს აუცილებლად ვაჩვენებთ ახლა გავა ის ჩვენთან. და მინდა ერთი რამ თქვა, რომ თქვენ ძალიან ესეთი სიამაყით უნდა თქვა ყოველთვის, რომ ბრძანდებით ესეთი სკოლის დირექტორი, ხელმძღვანელი, რადგან თქვენზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული და მომავალი თაობა, რომელიც უნდა გაიზარდოს და იზრდება თქვენ სკოლაში, თქვენი პედაგოგების მეშვეობით და თქვენი მეშვეობით, ნამდვილად სასახელო და წარმატებული ახალგაზრდები უნდა გამოვიდნენ. და ზუსტად
მიზანი მართულად აწოდით აი ამ ბავშვებს ყველა ინფორმაციას, ყველა სიახლეს და ყველა იმ ღონისძიებაში ჩართვაც მე ვფიქრობ რომ მათთვის საამაყო უნდა იყოს და ალბათ ეს არის კიდეც ნამდვილად და მინდა ძალიან დიდი წარმატებები გისურვოთ რაც შეეხება ჩვენს ტელევიზიას, ჩვენი ტელევიზიის სახელწოდება რა თქმა უნდა არის ქართული TV და ჩვენ ყოველთვის ვაშუქებთ ეროვნულ, ქართულ და ესე ვთქვათ იმედიან გადაცემებს რომელიც შეიძლება ნახოს არამხოლოდ აი უბრალოდ თავის წარმომადგენლობა ასევე ბავშვებმაც და ჩვენთან ძალიან ბევრი ისეთი შემეცნებითი გადაცემა რომელიც ყურებაც ნამდვილად გამოადგება ყოველას ცხოვრებაში ასე რომ ჩვენ თქვენთან თუ რაიმე სიახლე იქნება ჩვენ მოვილაპარაკეთ ჩვენ აუცილებლად თქვენთან იქნებით იმ დროს ჩვენ ერთმანეთ მოვაშვით იმიტომ რომ აი მართლა ბევრი საერთოა აი თერი თქვენი მოღვაწეობა ხო საიტკენ არის რომ უკეთესი საზოგადოება რო იყოს ხო ზუსტად ასევე ჩვენც, აი ყოველდღე მე ვხედავ რომ ჩემი აღზრდილები ჩვენი სკოლის და აღსაზრდელები იქნებიან ყოველთვის აი ჩვენი სკოლის ელჩები. იტყვია რომ ეს 54-ე სკოლა დაამთავრა და ეს იქნება საამაყო, ამის იმედი მაქვს უფრო მეტად საამაყო. ნამდვილად. და ისეთ საზოგადოებაში იქნებიან, სადაც დაფასებული იქნება აი სწორედ მოგრძალებაც, თავდაფლობაც. ეშმარიტაც სამშობლოს სიყვარული, თავდადებულობაც, აი ეს ყველაფერი რო კიდე უფრო მაღალ რეგისტრში იქნება აყვანილი. ნამდვილად არ შემიძლია. მადლობა არ გადაგიხადოთ აი ესეთი ვიზიტისთვის, სტუმრობისთვის, ჩემთან გადაცემაში და ჩვენი ტელევიზიის და ჩემი გადაცემის კარი უნდა მღია თქვენთვის თუ რაიმე სიახლე შეგიძლიათ ისე მოგწადეთ. მადლობა თქვენც ასევე დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო ტელემაყურებლებო რომ გვიყურებდით. დიდი მადლობა რომ დრო დაგვითმეთ. კარგად ზანდებოდეთ. გაგვეცანი და გვიანბე შენ მონაწილეობის შესახებ დღევანდელ მომზადებაში. გამარჯობათ, მე ვარ ცოტნე ქვარცხავა, მე 11 კლასის მოსწავლე. დღეს ვატარებ ჩვენ გამოფენა გაყიდვას, რომელიც არის საქველმოქმედო ტიპის. ჩვენ ესეთ გაყიდვას უკვე სისტემატურად ყოველ წელს ვაკეთებთ და მონაწილეობას აქ იღებს პირველიდან მე-12 კლასამდე ყველა ბავშვი. ბავშვებს სახლიდან მოგთ რაღაცები ან თვითონ აწარმოებენ, ჩვენ შემთხვევაში ჩვენ თვითონ ვაწარმოებთ ჩვენი პროდუქტი და იმის გაყიდვას იმას ვყიდით ახლა. ჩვენ ამ შემოსული ფულით დავეთახმარებით დათუნას, რომელიც რომელსაც ჭირდება ჩვენი დახმარება ფინანსურად. ჩვენ ასევე ჩვენი ნაწარმი გავაკეთეთ მეწარმეობის გაკვეთილებზე, რომელიც წელს შემოვიდა ჩვენ სკოლაში და წელს დაიწყო ამ გაკვეთილების ჩატარება. ჩვენი მასწავლებელმა შემოგვთავაზეთ ესეთი რაღაც, რომ გაგვეკეთებინა რაღაც გვეწარმოებინა, რასაც შემდეგ ჩვენ გავყიდით და დავეხმარებოდით რომელიმე ბავშვს. ყოველ წელს არსებობს ესეთი ადამიანები, რომელსაც ჩვენი დახმარება ჭირდება, სხვადასხვა ფონდები და ჩვენი ყოველთვის ვრიცხავთ ფულს და ჩვენი წვლილი შეგვაქვს რაღაცნაირად მათ გამოჯანმრთელებაში და დახმარებაში. გაგოტნა თამამი. დღეს თქვენ აი გამოიზაფხულა თუ არა საღდგომოც ყველა საქმის გულში ჩავაყენეთ და ყველას გაახსენა ის სამი წლის წინანდელი კარგი ამბავი და
მთელი სკოლა პირველი კლასიდან დაწყებული, მე-12 კლასის ჩართვით და ისე ძალიან ბუნებრივად ჩაერთო ამ პროცესში. ეს ყველაფერი მზადდება მას შემდეგ, რაც სამწუხაროდ დათუნას დათის მოვიდა ეს ცოტი შემთხვევა და იმედი გვაქვს, რომ ჩვენი აქტივობით წვლილი შევიტანთ მის გამოჯანმრთელებაში. გარდა ამისა, რომ დათის დავეხმარებით, პირველში ჩვენ თავს ვეხმარებით იმაში, რომ უფრო ადამიანები ვიყოთ და ვთვლით, რომ ბავშვებიდან ასეთი ტიპის ღონისძიებები ბუნებრივად ზრდის პიროვნებაში, აი იმას, რაც მერე ხელოვნურად ვერ ექნება შეძენილი და ყოველთვის იქნება სრულფასოვანი ადამიანი და მოქალაქე. ქალბატონო ქეთი, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მიღებისთვის. დღეს მოვედით თქვენთან სკოლაში. თქვენ გვანებივრებთ ყოველთვის სიახლეებით, რაც თქვენ სკოლაში ხდება და თუ შეიძლება დღევანდელი დღის ანონსი რომ გავაკეთოთ. რა ღონისძიება ტარდება ბავშვების გამოფენა დღეს და რას ეძღვნება ეს ღონისძიება? დიახ, მეც ასევე მადლობას მოგახსენებთ, რომ დაინტერესდით ჩვენი ამ ღონისძიებით. ეს არის საქველმოქმედო გამოფენა, გაყიდვა. იცით, მე მგონი მთელმა საქართველომ, რომ ცოტა ხნის წინ მოხდა ტრაგიკული შემთხვევა. ავტო ავარია იყო და ბავშვი, ჩვენი მოსწავლეების თანატოლი, დაზიანდა ძალიან სერიოზულად. იბრძოდნენ მისი სიცოცხლის გადარჩენისთვის, მას სჭირდება რიგი ოპერაციები, ამჟამად ისრაელში ტარდება ეს ოპერაციები და ჩვენი ბავშვები, აღსაზრდელები, მასწავლებლები, ყველა ვიღებთ მონაწილეობას, რომ ძალიან მცირედი წვლილი ჩვენ შევიტანოთ ფინანსური, ასე ვთქვათ. იცით რა არის, მერე კიდე მთავარია თვითონ პროცესი. გარდა იმისა, რომ ჩვენ ვეხმარებით და ამით ვიღებთ ბედნიერებას და სიამოვნებას, თვითონ საღმრთელო პროცესში ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენ ამას სისტემატურად ვაკეთებთ. გაგვიკეთები, ახლა კონკრეტულად სახელი და გვარებს არ ჩამოთვლი, მაგრამ ასევე იყო ავტო ავარია შემთხვევა, ცნობილი ილუზიონისტი ახალგაზრდა ბიჭი, კალათბურთელი, რომელიც სერიოზულად დაზიანდა, ჩვენი სკოლის მოსწავლე, რომელსაც მძიმე დიაგნოზი ჰქონდა და ასე შემდეგ. ჩვენთან სკოლაში არის ეზოში ესეთი პატარა მემორიალი არის, ჩვენი სკოლისთან წასული ომში ბიჭების მემორიალია, მათი სახელი და გვარებია და ჩვენ ასევე მეგობრობთ მათ მშობლებთან, ოჯახის წევრებთან, ვინც არიან და ასევე გვქონდა ჩვენ რაღაცა ესეთი აქციები იმისთვის, რომ მიგვეელოცა მათთვის ახალი წელი, მოგვეკითხა სხვადასხვა დღესასწაულებზე და ეს არის მოკლედ ჩვენი ცხოვრების წესი, ასე ვთქვათ, უკვე და მინდა ძალიან ოპტიმისტური რამ უთხრა საზოგადოებას, რომ როცა არის ვიშვიში, რომ აი ახალგაზრდები და რაღაცა და ის თაობა არ არის. ნუ ეს არის ერთი სიამოვნება, ამათი ყურება, როგორი გულით არიან ჩართულები, როგორი ემოციურად, როგორი მონდომებით თვითონ ქმნიან ყველაფერს ამას და თავი რა არის იცით, ამათი ყურადღება უნდა სწორი მიმართულებით მივმართოთ და აქცენტები სწორად დაუსვათ და იტაცებენ აი საოცრად ამ სიკეთის კეთებას.